ოლპი ჯგუფის მასშტაბური პროექტი. ტერმინალის მშენებლობა ფოთში. სამუშაო პროცესი ორი ნაგებობის მშენებლობას მოიცავს. ერთ მათგანს საწყობი, ხოლო მეორეს ადმინისტრაციული ოფისი დაიკავებს. ობიექტზე ოლპი ჯგუფი სრული სამშენებლო და სარემონტო სპექტრით არის წარმოდგენილი. ამჟამად მიმდინარეობს ლითონ-კონსტრუქციების დამზადება და მონტაჟი, რასაც ობიექტის სენდვიჩ პანელებით მოპირკეთება მოჰყვება. ასევე დაგეგმილია ელექტრომექანიკური საინჟინრო სისტემების მონტაჟი. სამშენებლო პროცესი სრულად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტის მოთხოვნებს. პროექტის ფარგლებში ოლპი ჯგუფი ტერიტორიაზე ინოვაციური ტექნოლოგიით, ლაზერ სკრიდ მაშინის გამოყენებით ბეტონის ინდუსტრიული იატაკის მოწყობის სამუშაოებსაც ახორციელებს, რაც სრულად შესაბამისობაშია გერმანულ სამშენებლო სტანდარტთან DIN 18202. ლაზერ სკრიდ მაშინის უპირატესობები: დროის ეკონომია, მასშტაბური არეალის უმოკლეს დროში ათვისების შესაძლებლობა, ერთ ჩასხმაზე 3000 კვადრატული მეტრის დაფარვის რესურსი. აღნიშნული ტექნოლოგიით ბეტონის ინდუსტრიული იატაკი ობიექტზე 43,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიაზე მოეწყო. პროექტზე ოლპი ჯგუფმა მუშაობა ზამთარში რთულ კლიმატურ პირობებში დაიწყო, რომლის პარალელურად კომპანია ახერხებს დაიცვას პროექტით განსაზღვრული ვადები. პროექტს ოლპი ჯგუფი Შპს Georgian Trans ექსპედიციის დაკვეთით ახორციელებს.